მოკლედ ძალიან დიდი მადლობა ამ თუც ძალიან რამდენი დაგვწია დრო ერთიცებდა დავით თუც იგი დაგვწია ესე იგი მინდა რომ ხვალ ყველა დაუპატიჟო აი ამ წიგნის ჯერ ამ წიგნის ავტორებს მადლობა უთხრა ამ გადასარევი წიგნის ავტორებს ხვალ კონსერვატორიაში 6 საათზე საღამოს იქნება ამ ესე იგი აი ამ ადამიანების შემოქმედება ქართველი და გერმანელი ცოცხლად 12 ქართველი თანამედროვე კომპოზიტორი ქალებს ოღონდ ქალებს და 12 გერმანელის ერთად გამოიცა ესე იგი წიგნი არის მათი ბიოგრაფიის შესახებ რა თქმა უნდა ახლავს ორი CD დიახ ქართული და გერმანული და ესე იგი იმ პიანისტების შესახებაც არის ინფორმაცია რომელიც ხვალ შეასრულა მაგრამ წიგზე მეტი სიამოვნების მიღება ბუნებრივია შეგვიძლია ხვალ კონსერვატორიაში თუ რასაკვირველი მობძანდებით და გადასარევია მე ვიცით რომ მოსახლეობის უმრავლესობას სამწუხაროდ აქვს დეპრესია ნერვოზი და ასე შემდეგ და მუსიკაზე მაგარი კლასიკურ მუსიკაზე დიდი წამალი და მაგარი საშუალება რომ დამშვიდდე მე მგონი არ არსებობს ამიტომ ხვალ თუმცა ეს ნერვოზი კარგად მაგ